გამარჯობა. ეს არის ჩვენი მერვე ეპიზოდი და დღეს ჩვენ თქვენთვის სიურპრიზი გვაქვს. საჩუქარი და გრანდიოზული გათამაშება. ჩვენი პარტნიორი ofoodo-სგან 5-50 ლარიანი ვაუჩერი. რას ნიშნავს ეს? 50 ლარის ფარგლებში ofoodo-ს პლატფორმაზე ნებისმიერი რესტორნიდან შეგიძლიათ შევუკვეთოთ ის, რაც გსურთ და პარალელურად უყუროთ ჩვენს ვიდეოს. დღეს ჩვენ შევუკვეთეთ 5 sisters pizzas, ცივი პიცები, ძალიან საინტერესოა და დიახ არ მოგესმათ. ცივი პიცები, ყველა ინგრედიენტი, ყველა პროდუქტი არის ცივი. ძალიან საინტერესოა. ერთად ნახოთ, რას მოგვიტანენ, იმიტომ რომ ყველამ ვიცით პიცა როგორი უნდა იყოს და ეს სრულიად განსხვავებული რადიკალური პროდუქტია. შევაფასოთ მაქსიმალურად, როგორი ვიზუალით აქვს უნდა მივიღოთ ის შედეგი და გემოც. განსხვავებულ პიცას სწირდება განსხვავებული სტუმარი და დღეს ჩვენი სტუმარია გიორგი დანელია. აბა, რა ვჭამთ? ჩვენი სტუმარია გიორგი დანელია და დღეს გიორგისთან ერთად გავსინჯავთ 5 sisters pizza, ესე ქვია. ძალიან ლამაზი ფოტოები აქვს, აი ეს გიო, აი ნახე. თქვენც ნახავთ ულამაზეს ფერთა გამა და კონტრასტები. თუმცა ჩვენ შევუკვეთეთ ზუსტად 1 საათი და 40 წუთის წინ ეს ყველაფერი. 1 საათი და 40 წუთის წინ. სამწუხაროდ ლამის აღარ გვშია, მაგრამ მე მგონი რომ საინტერესო იქნება მაინც. გადავწყვიტეთ კიდეც რომ მაკდონალდსი გვეჭამა თითქმის რაღაც ისეთები. თუმცა მაინც მოვიდა და შეგვიძლია ადგილზე შევაფასოთ უკვე ის ყველაფერი, რაც შევუკვეთეთ და რაც მოვიდა. მინიმუმ არ გაცივდებოდა გზაში. ხო, ეს შანსი არ არის, სტანდარტია რომ ვერ გაცივდებოდა. პიცა ყველა სტანდარტულად დღეს 35 ლარი. ობიექტი თვითონ ძალიან საინტერესოა. თავიდან ბოლომდე პიცა არის ყველა ცივი, ცივი სახით და თერმული დამუშავების გარეშე პრაქტიკულად ესე გამოდის, მხოლოდ გამომცხვარი ცომი და სხვადასხვა ინგრედიენტებია, თუმცა ყველა ინგრედიენტი არის საინტერესო, ყველა ელემენტი უნდა იყოს წესით გემრიელი. მაგრამ საათი და 40 წუთი ალბათ უფრო გზას დაჭირდა, ვიდრე დამზადებას, იქიდან გამომდინარე რომ ცივია. ხო, ალბათ 10 წუთში დამზადდა და მე თოლში კურიერი ესე მოდიოდა. თოლმა მოასწრო პიცის მოსვლას, მაგრამ ეგ არაფერი, დავიწყოთ ეხა. კი ბატონო, პირველი ჩვენი პიცა არის პირველი რაც უნდა ვთქვათ, შეფუთვა არის ლამაზი. კი, ნამდვილად. რა არ ჩანს. ა, ერთი წამი. ეს 86 გრამი. დაიხა მოდი გავხსნათ. ო, ლამაზი არის. ვიზუალურად ნამდვილად ლამაზია. ეს არის ვეგანური პიცა. მუხუდო არის, სტაფილოს პიურე ნიგვზის ელემენტებთან ერთად ძალიან საინტერესო უნდა იყოს, რუკოლა ასევე და სოუსი უნდა იყოს აქ, მოცხარის სოუსი. სუნიც საკმაოდ ისეთია. კი ბატონო, მაგრამ ვილად გამოიყურება მაინც. ანუ მე გონია რომ გამოცხარი იქნება პური, მაგრამ ისეთი რა, აბა ნახე რა იქნება. მოდი ვნახოთ რა ხდება. ნახევარი შემხდა, არა უშავს, მაგრამ ცივი არის. ამას დავადასტურებ, სანამ გავსინჯავ რა. ფერი საკმაოდ განსხვავებულია, აღნიშნოთ. რა ხან საჭიროება მოითხოვა? აქვე აღნიშნოთ, რომ ხელსახოცები არსად არ ჩანს. მიუხედავად იმისა, რომ ცივია, პირს და ხელებს გაწმენდა, მაინც ჭირდება, ხო? განსაკუთრებით თუ ჩემ ხელა წვერი გაქვთ. გემოზე რა სიტყვი ესე უკვე პირველი. გემოზე შემიძლია ვთქვა, რომ ეს პიცა არ არის პირდაპირ. ძალიან მრავალფეროვანია რაღაც გემოი, ბევრი რაღაცა იყო. და მიუხედავად იმისა, რომ ეს პიცა არ არის, არის ძალიან გემრიელი. ყველა გემო არის დაბალანსებული იმდენად, პიცას ამას მაინც და მაინც ვერ დავარქმევთ, იმიტომ რომ პიცა ასეთი არსებობს, რომ უნდა იყოს გაწელილი ყველით და დიდი გრადუსზე შემწვარი. გამომცხარი სადღაც 400-450 გრადუსზე და გემო შეფასებაზე შენ დაგელოდე მაინც ახლა. გემო ძალიან კარგია, ბალანსირებულია და თითოეული ინგრედიენტი, რაც მითითებულია რომ არის და რასაც ხედავთ, ყველაფერი იგრძნობა სათითაოდ. ნიგოზიც არის, სტაფილოც არის, მუხუდოც არის, ყველაფერი არის ძალიან კარგად. და ეს სიმჟავეც ძალიან საინტერესო შემოდის. აი სიტყვა ბალანსირებული ხდება ამ ყველაფერს რა. სიმჟავეც თუნდაც, აი ყველაფერი საკმაოდ ზომიერი არის რა. კი ბატონო, კარგია. ანუ ცომის ფერი გემოზე დიდად არ მოქმედებს, მაგრამ ეფექტური არის ვიზუალურად მინიმუმ. შე რა შეგვიძლია? ვიზუალურ აქმას თუ შევაფასებთ, როცა ამ ყველაფერს ხედავ, უკვე გრძნობ რომ ძალიან გემრიელი რაღაც გელოდება წინ. ეს ნიგვზის არომატიც ძალიან კარგად ჯდება და უხდება და ეს სიმჟავე პირდაპირ ანეიტრალებს. ანუ თან ისეთი წარმოდგენა შემიქრა რომ ქართული ხო, დედალი პიცა. ქართული გემოებიც კი რაღაცა თითქოს რა, აი ტრადიციულში ნიგოს ხო აქტიურად იყენებთ ხოლმე და რაღაცა სიმჟავე ხო რაღაცა თითქოს
თვალი რომ დამეხუჭა და დაბეჭა. სამეგრელოშიც შეიძლება წაგიღოს რაღაც მომენტში. თვალ დახუჭულმა რომ ჭამო, პიცას ჭამო, ამ ნამდვილად არ იყვი რა. გამორიცხულია ალბათ, მაგრამ განსხვავებული არის და მინიმუმ ესაა დასახასებელი რაღაც განსხვავებულობის. ცომი ძალიან კარგია. ყველა ელემენტს იმდენად უხდება, რომ ეს ცომის სიმძიმე არსად არ მოდის და არც ჭრდილავს არც ერთ ინგრედიენტს. სტაფილოს პიურეც კარგია, დანარჩენი კიდე პირდაპირ პროდუქტია დამუშავებული. გადავიდეთ შემდეგ პიცაზე. ნაუცილებლად. რა გვახოთ თან ისი? შეფოვა იმდენად ლამაზია, რომ ხელსახოცები ნამდვილად ამას ჭირდება რა. როგორ აწონეთ ეგან? ესე ხო? 629 გრამია თავის შეფუთვით. წონა არც თუ ისე დიდი არ არის. ვაუ, არა, სილამაზეები არის ნამდვილად. მე ცადე აქ კრემ ყოლი ხა უნდა იყოს. ხიზილალაში ავოკადოს პიურე და კრემ ყოლი კი. არ არის კრემ ყოლი. არ არის. ვერ ჩამეტანეს. არ არის. კი, შემადგენლობაში აშკარად წერია რომ კრემყველი უნდა იყოს. ალბათ ხიზილავას მოყარულებისთვის საკმაოდ გმირიელად გამოიყურება და ალბათ ვიღაცებს შეიძლება ახლა გულიც მისდიოდეს რომ უყურებენ, მაგრამ მე ბოდიში უნდა მოვითხოვო ჩემი აზრით, თავიდან ბოლომდე აქ არის მხოლოდ სილამაზე, იმიტომ რომ 35 ლარიან პიცაზე ნამდვილი ხიზილავა კარგად ვიცით რომ ვერ იქნება, მაქსიმუმ წითელი იყოს ნამდვილი და ამაზე რახან შენ ვერ სინჯავ და ხიზილავას. ხო, უნდა გითხრათ რომ ვერ სინჯავთ, მე გორე ვერ სინჯავ, იმიტომ რომ ცხოვრებაში არ მიჭამია, რამდენჯერაც ხარ და იმდენჯერ ცუდად გავხდი და არ მინდა მე მგონი ხა ვიდეოში ცუდად გახტომები და რაღაცეები და დაუჯეროთ ირაკლის გემოვნებას. ლიმნის ცედრა არის, წითელი ხიზილალა, შავი ხიზილალა, ავოკადოს პიურეა, კრემყველი ვერ ჩამეიტანეს როგორც თქვით, თუმცა მოუხდებოდა ამ ყველაფერს. შენს ნაცვლადაც შეფასებას ამ პიცას მე გავუკეთებ კი. იგი ძალიან შენს ნაცვლადაც მიირთვა. კი ბატონო, პიცა მეოსა და ეს შურს ნამდვილად. გავსინჯოთ. ხმები ნამდვილად კარგია, მაგრამ გემოზე ვერ გეტყვით და ალბათ ვერც ვერასოდეს ჩემს ხორებაში. გემოც კაი. ძალიან გული მწყდება რატო ვერ ჭამ ზოგადად ხიზილალას, მაგრამ აბა რა. ვისაც ხიზილალა, თევზის არომატი, ზღვის პროდუქტები აქ გადახრა ვისაც აქვს, ძალიან მოეწონება ჩემი აზრით. ლიმნის ცედრაც კარგად მიდის, მაგრამ შეცდომა აქ ის არის, რომ მითითებული როცა არის რაღაც ინგრედიენტი რომ უნდა იყოს, უნდა იყოს. კი, ეგ ნამდვილად. ამიტომ გემრიელი ასეც არის, თუმცა ავოკადოს პიურეს გემოც მაინც და მაინც არ მოდის, იმიტომ რომ ცოტა არის. ხიზილალი თავის გაჯერებული ავოკადოს პიურე ძალიან ცოტა. შეიძლება, არ ვიცი ხა ეს როგორ, მაგრამ არ ვიცი ხიზილალის ბიუჯეტმა გადა ხიზილალის ბიუჯეტმა გადააწონა და რაღაცა დაზოგეს, იმიტომ რომ რაღაცა კონკრეტულ თანხაში ბევრი ხიზილალა. ჩემი აზრით უბრალოდ მზარეულს დავიწყა რომ მეეკეთებინა. ა დავიწყა, იგით რაღაცეები არ უნდა გავიწყდებოდეთ, მეგობრებო. ჯობია რომ ნაკლებად იყოს ხიზილალა და კიდევ ერთი ელემენტი პლუს კრემყველი ყოფილიყო და კარგი იყო და როგორც ნაპიცაში დაბალანსებული იყოს, ვიდრე ან უბრალოდ მოლოდინი არ შეგვიქმნან და არ მიუთითონ რომ კრემყველიც უნდა იყოს. ხო, ჩვენ ვერც მოვიფიქრეთ. ესე ცუდი არ არის. უბრალოდ მე ველოდები. ეს ძალიან კარგია ხიზილალა აკეთი კიდე რომ დარბის და ჭკლეტკბილებით ასწორებს, მაგრამ მარკატო. კაი. შემდეგზე გადავიდეთ. გადავიდეთ შემდეგზე. შენ არ გაწავოთ. ხიზილალამ გაიარა. ეხლა შენც რო ჭამო რაღაც ისეთი ავიღოთ. კი, კი, თორე მესამე პიცა შემოდის და ჯერ სტუმარი მშიერია. შემდეგი პიცა არის ყალებზე მეტყობა ალბათ. კი ბატონო, ალესილი ხო? 750 გრამი და 5 და რაღაცები იქნება. ო, თან ცუდია რო ვატრიალებ სამ პიცას. ტონის ტექნიკა. ვიზუალში შეიძლება ცოტა ავაზიანებდეთ, აი. ეს რა მინდორს. ეს არის ინდაურით და თხის ყველით. ვა, ეს მომეწონება ალბათ. ფოტოზე სულ სხვანაირად გამოიყურება, უფრო ლამაზად და მადის აღმძრელად. ეს რომ გადავაყირავეთ კი ხა. შეიძლება მაგის ბრალიც იყოს. აი, ყარაგუელზე, მაგრამ არა, თვითონ ეს ტექსტურა ისეთია. აქ უნდა იყოს ინდაურის ბურთულები, მოცვის სოუსი, რომელიც ლურჯია. კი ბატონო, ყველაფერი არის. ესე ძღირს 35 ლარი, როგორც წეღამ თქვით, ყველაფერი ღირს 35 ლარი. დაიწყე. ხო, თან ნებისმიერი ფასი 35 რო არის, რაღაცა ის არის. რავი, ღირებულება. აა, მოდი რა გასწონდებოდეს ეს. რა ღირდეს? ხო, ეგრე არის მოფიქრებული უჩო. მოდი 35 ლარი ღირდეს და ღირს 35 ლარი. აი, ესე მეორე, არა, მეორე, ესეთი უნდა ლიჟბი მოვიდეს. აბა, გადმოვაბძანოთ. Yes. Yes. აი, სანამ გავსინჯავ, იქავე შემიძლია ვთქვა, რომ აი ინდაურის გემო აქ საერთოდ არ იქნება, იმიტომ რომ აი ერთ ნაჭერ პიცას რომ მიიღებ 1 2 3 4. ჩემზე 3 იყოს, მაგრამ დამაკლებ. ძალიან ცოტა ინდაურია ამ შემთხვევაში. და ბევრი ყველი. აი, პირველ უკმაზე საერთოდ. აი, გასინჯა და დაადასტურებ მაგ შეწყვეტს, ბევრი ყველი. უზომოდ ნეიტრალური გემო აქვს რა. ისემშია, უბრალოდ რომ მიწა რომ აჭამო. და გარეგებული მომეწონება.
ირაკლი მომწერა რომ მშიერი მოდიო მეგობრებო, მე ეს საათ ნახევარი ამან დააგვიანა და ისეთი მშიერი ვარ რომ ძალიან არანეიტრალური შეფასებელი ვიქნები ალბათ და დააკომპენსირებს. უზომოდ და უაზროდ ნეიტრალური გემოქვს. რეალურად ვერც ინდაურის ხორცის გემოს ხდები. ყველის გემოც ბევრნაირი თუ რაღაცნაირად ისეთია. ყველისას ხდები, კარგი მომწერა. სხვას მოცვის გემო, აი ესე პირდაპირ შემიძლია ვთქვა რომ არსად არ არის. საერთოდ არსად არ არის. ფერით ხვდები რომ მოცვი აქ სადღაც დევს, მაგრამ გემოში საერთოდ არ აქვს. ინდაურის გემო აი ამ ბურთულას რო შეჭამ ცალკე იქნება და მშრალია და რაღაცნაირი. ყველის გემო კი კრემყველი და თხის ყველი იმდენად ბევრია რომ სადღაც არის, მაგრამ თავიდან ბოლომდე მოდის ყველი და ეს ხრაშუნა ინდაური სადღაც. ყველის პიცა. რა გიხრათ პიცა გახაროთ? აი წინა ორი პიცისთვის არ მქონია ესეთი განწყობა და დამოკიდებულება რომ დამენანა, მაგრამ ამისთვის 35 ლარი ზედმეტად ბევრი. კი, მაღაზიაში გეთახმები. საერთოდ არ ეკუთვნის ამას 35. აი 20 ლარი მაქსიმუმ ახლა გადამეხადე. ნაშენ პიცა. მოკლედ, სანამ შემდეგ პიცაზე გადახვალ, ზოგადად ისმინდა აღნიშნო რომ ცომი ნამდვილად არ არის ცუდი. და პლუს ისიც უნდა აღნიშნოთ რომ ამ ობიექტის განსხვავებულობა ის არის რომ ცივი პიცა და მე მგონი არ ვიცი სხვაგან ჯერ არ გამიგია ცივი პიცის ესეთი წარმომადგენლობა და კონცენტრირებულად ამაზე. თუმცა მინუსებზეც ვთქვით უკვე რა. ამ ბიზნესის მომდენი რო ვიყო, განსხვავებულ სახეს მოვფიქრდი საერთოდ რა. ზუსტად. და ბევრად უფრო ორიგინალური შემოვლა და ყოფილიყო რა. იცად თუ არ მაჭმევს, ხო არამე გემრიელია. ხო, ძალიან გემრიელია ვიტყოდი, მაგრამ რატომღაც პიცას ადარებ ინსტინქტურად რა. აბა, რაწონა გვაქვს ამჯერად? ამიწონე. აუ, ჩამოყარეთ ისევ რაღაცეები. 612 გრამი. ხო, ეს უფრო ნაკლებია. აი ესე. ალბათ. ეს არის ხამონი, პარმეზანი, კრემყველი, ჩერი და ტომატი. ასე არის მითითებული. მე მომეზადები თუ შეიძლება. პირდაპირ დასწრე. ვიზუალურად ყველა არის ლამაზი, გამოიყურება ძალიან გემრიელად. ინგრედიენტებიც ისეთია შერჩეული, რომ უნდა აინტერესებდეს თითოეულ გურმანს და სუბუქად საჭმელია. თუმცა რაც აღნიშნეს ზუსტად ეგ არის, რომ სულ სხვა სახელი რო ერქვას, ბევრად უფრო მიღებულია. ალბათ ხო, ისეთი იქნება. ბატონო, ვიდრე პიცა. სადაა ეს კაკერილი? სუბუქია. პირველი ამას ვიტყვი. გემოებიც მოვიდა. პირში რო ღიღინებს ესეთია, ხო? კარგი. ის იყო რა რაღაცნაირად შეფასება. ის რო როგორ შეფასებინა? არა, აი ეს არის რომ დაждები გემრიელად და შეჭამ. ვიპოვეთ. ევრიკა, ხამონის გემო არის, პარმეზანის გემო არის. კომიდრის სიმჟავეც ძალიან კარგად შემოდის, სიმწვანეც არის. კარგია ფერები, ძალიან კარგია. ყველანაირ რეცეპტორში ჯდება. ერთადერთი ყოველთვის კარგად დაჭრილი არ არის ხოლმე ეს პიცა და არ შეიძლება რომ ყველამ კარგად დაჭრათ ხოლმე, რომ არ ვიწვალოთ მოგლეჯვაზე და ასე შემდეგ. ბოლომდე რა, შუაში ცენტრი გადაუსვი რა. მითითებული არის რომ ნახშირის ცომია. თავს ვერ დავდებ რომ ეს ნახშირი არ არის, მაგრამ ძალიან დიდი ეჭვი მაქვს რომ ეს არის მელანთევზას პასტა. რომელიც ფერს უცვლის და სადღაც არომატსაც ურტყავს, მაგრამ მაინც მგონია რომ ეგ არის. იმიტომ რომ თითქმის ლურჯში გადადის, ნახე? ალბათ საიძე ვერ ნახავთ მაგ იყოს, ხო? საიძე ნახშირის ცომია მითითებული. აა, შევიპაროთ უნდა ერთხელ, ხო? სამზარეულოში უნდა შევიპაროთ. ყველაზე მეტად პიცას ეს გავს. კი, გემოზე გულის ხო ფაბა თქო. ვიზუალურად ვიტყოდი რომ ვიზუალურად პირველიც ძალიან ეფექტური იყო, ფერის ამბავში და ასე შემდეგ და ეს ისეთი ეფექტური შეიძლება ვიზუალურად არ იყოს რა რაღაცა. შეიძლება პიცას გაგონებდეს დაჟე. ძალიან კარგია, ეს კარგია. ნაშენ პიცა. შევთანხმდით ორივე. და ჩვენი ბოლო პიცა არის დაგჭა ორაგულით, რომელიც შებოლილი ორაგულია, ნახშირის ცომი, რუკოლა და ძალიან მაინტერესებს ლიმნის ცედრა და ტომატი. ძალიან მაინტერესებს იმის რომ ორაგულთან ცოტა ისა. ახალი აწონვის მეთოდი მოიფიქრა გიორგიმ კადრის მიღმა და დავანულეთ 698 700 გრამი. ყველაზე მეტი ეს არის, ხო? ეს ჩემი რომი. აბა. ნუ ვიზუალურად არ გასხვდება ბოლოსგან. ნუ ძალიან ორაგულიც საკმაოდ, თუმცა ორაგულიც მოშნად არის. მოშნადადებს კი დანანებული არ არის. ნაის. ერთი ინდაურის ხორცი დაენანა თქვენ მგონი, თორე დანარჩენი ყველაფერი. ეხა ვაჩვენოთ თვითონ აჭერაზე რამდენი კრემყველია. ძალიან მარტივად. საკმარისია ეხა ეს პიცები გამოსწრებდა ადამიანები. ბიჭო, რანაირად არის ეს საკმარისი? ხოდა მე არ გიძოდა რანაირად არის საკმარისია. უბრალოდ მეთქვა, მაგრამ ხო რაღაცა ძალიან უწუკუტოა. აი ამას გავს. ეგ ერთხმა იქნებოდა. ნორჩა ფორმა აქვს. მოდი შევთანხმდეთ, რომ რაღაცა უცდიათ ეხლა.
ხორბისა. არა, გეომეტრიულ ფიგურას არ გავსაშკარე. აი, დაცხეგიო. რომელიმე ისეც ავარჩევრო. ჭე ბიჭო, გააჭრა კიდე. აი, ჰა, კიდე, აი, კიდე, აი. ესე იგი, ჩემს ესაც იგივე ფორმით აქ დასხმული, როგორც მეხვი და დასანანია. მე უმიორა გულს მეყარული არ ვარ, მაგრამ მიგონი წაიღო. კრემპოლის გემო იგრძნობათ ხო, ან არ იგრძნობათ ხო, რომ გითხრა. ჩადი ჯერი თქვენ დავახლდებით. სად? აი, წრესადაც იყო, აი, კრომიო. იქ ყველაზე დიდი რაოდენობა. წრეზე არის ორაგული ბლომად. ორაგული კრემპოლი. ორაგული მართლა არის, მგონი საკონენსო. გემო საინტერესოა ორაგულის ხარჯზე. ორაგული ნამდვილად კარგად დევს, რუკოლაც უხდება, თუმცა ეს კრემპოლი ცუდად არის ძალიან, ძალიან. ხო და გემო შეგრე ხარ, რომ არ არის საკონენსი? არა, იმიტომ რომ ზოგგან არის და ზოგგან არ არის. ხო, აი შუაში არის რა. მართლა იმ დახვეულ ადგილას. ზოგ ლუკმაში არის და ზოგში არ არის. ერთ დიდ ლუკმაში მთელი კრემპოლი ხდება და დანარჩენ შტავში ბოლოში არ არის რა. ხო, ანუ პრინციპი ეგ არის, რომ წასმული მაინც ხომ უნდა იყოს განაწილებული მთელ ნაჭერზე. აი, რო არ ჩავთვალოთ, რომ მარტო ერთ ნაჭერზე იყო ეგ პრობლემა, სხვაგანაც ვნახოთ. წასმული მაინც ხომ უნდა იყოს გადანაწილებული. ეხა აი ამ ნაწილს, აი ამ ნაწილს ადამიანი რომ ჭამს, არ სად არ არის კრემპოლი. მოკლედ აი ხუთი ნაწილი, ხუთი ნაწილი. სადღაც აუცილებლად შეგხვდებათ კრემპოლი ამ პიცის შეკვეთის შემთხვევაში. ხო, ხუთი ლუკმას თუ არის, ორში შეიძლება შეგხვდეთ. თუმცა ორაგულის ხარჯზე, რა თქმა უნდა, ორაგული ვისაც გიყვართ, გემრიელია, ცომი ნაზია, ნეიტრალური და რა ვიცი, ეგ არის. კარგი, შევაჯამოთ. შენი ფავორიტი იყო პირველი ვეგანური და ინდაურის ხორცით. ხამონი, ხამონი. ინდაურის ხორცით. თუ ინდაურის ხორცით თუ. ინდაური ის ხო პატარა ბურთულები რომ მქონდა და ხამონის გემო როარ იყო და ხო, არა, არა, ხამონი. ხამონი იყო პარმიზანი და კი, კი, კი. რას მართლა გავდა პიცას. ხო, იმიტომ რომ შენ თვითონ წერან თქვი რომ ხამონი და ვეგანური იყო შენი ფავორიტი. ზუსტად ესე, ყველაზე მეტად გემრიელი იყო ხამონით და ვეგანური. ყველაზე მეტად საინტერესო გემო, ყველაზე მეტად აი იმ შეგრძნებების მომცემი, რაც გინდა რომ მიიღო პიცის ჭამის შემდეგ. ეს კარგია განსხვავებულობას რომ ცდილობენ, რომ ცივი პიცაა და რაღაც საინტერესოა. აი კრემყველი რომ ესე მოსხმული იყო უხეშად, იქ რომ ნეიტრალური არაფრის გემო არ იყო, ორაგულზე მეტად იაფი არის კრემყველი და ამ შემთხვევაში ორაგული ამდენი როა და ამდენი კრემყველია, რაღაც ბალანსი სიტყვა არის იდეალური რაღაც რა, რომ აი ყველაფერში არის კარგი ეს ბალანსი და ჭამის დროსაც გჭირდება ადამიანებს ბალანსი. რომელზეც საშკარად სამუშაოა საკურიერო მომსახურება, არ ვიცი როგორ შევაფასოთ, გითხრეს რომ უნდა მოსულიყო პიცა 40 წუთში და მოვიდა საათს წუთებში, კიდევ რა, ხო, ხელსახოცები საერთოდ არ იყო, ეს ვფიქრობ რომ ძალიან დიდი პრობლემაა. ნაწილი უნდა იყოს იდეაში ეგ ალბათ. სერვისში ავდგით და პირდაპირ დავწეროთ 0, იმიტომ რომ საკურიერო და ხელსახოცები ამ შემთხვევაში მეტი რა გჭირდება, შეფუთვა ყველა პიცას აქვს კი კოლოფი. ეგ არის, სახელსაცაც შეიძლება იდეაში დიდად პიცა არ დავარქვათ ამას და მე როგორც თქვი, ჩემი აზრი კაი იქნებოდა რამე ორიგინალური სახელი ქონოდა, ან ისეთი რომ რაღაცა პიცა დამატებული ქონოდა, მაგრამ სხვა რამე ერქმეოდა. ცივი პიცა ძალიან თავამი განაცხადია, ეხა პიცა, ანუ პიცა, პიცაა და არ არის პიცა არათ რეალურად. კი ბატონო. სტილი შენარჩუნება კარგია. ეგ განსხვავებულობა. რამოდენიმე პოზიციაში ის გემოებით საინტერესო ყველაფერი კარგი იყო და ის ცივი ინგრედიენტები, რომლითაც მცდელობა რომ ცივი პიცა აიწყოს, ყველა არის კარგი. თუმცა ბალანსი, ბალანსი, ბალანსი ეგ არის. არ დაგავიწყდეთ რომ გამოიწეროთ ეს არხი, არ დაგავიწყდეთ გამოიწეროთ გიოს არხებიც. წარმატებები ნაუსურო ირაკლის არხს, იმიტომ რომ ძალიან კარგ შედეგებზე ხართ, ახალი დაწყებული პროექტია და ძალიან მიხარია რომ ესე კარგად მიდიხართ და ესე ჭიქა რაღაცას აღგიბოლო. არა, გაგიმარჯოთ, რა YouTube-ს გაუმარჯოთ, ქართული YouTube-ს გაგიმარჯოს, ამა და გამოგვიწერეთ. მოკლედ წარმატებები, ძალიან მიხარი ხართ. გაიხარე, გაიხარე. მადლობა ძალიან დიდი. დაგემშვიდობებით. შევხვდებით შემდეგ ეპიზოდში. სამწუხარო იყო ასეთი რეალობის წინაშე დღეს დადგომა, თუმცა მოგვიწია. ხანისე იქნება და ხანასე, აბა როგორ. შემდეგზე კაი ლეშზე შევიკრიბოთ რა. შემდეგზე დიდი ხორცის. კი, დავკარგე. ხოვადი ხიკარი და ეგ არის. ბაზარი არა. ავაი. გათამაშება, როგორ ვთქვათ, გრანდიოზული, ხო? 5.50 ლარიანი ვაუჩერი ofoodo-სგან. გამოიწერეთ არხი, დალაიქეთ ვიდეო, დაგვიკომენტარეთ, მიიღეთ მონაწილეობა გათამაშებაში, 50 ლარიანი შეკვეთის ვაუჩერი. შეგეძლებათ შევკვეთოთ ის, რაც გინდათ ofoodo-ს პლატფორმაზე. მე ისემშია, ეხა ხინკალი რომ აჭამო, ყუჭებს შევჭამ დაჟე. ეხა მაჭამეთ პიცა, კაც, თუ რას ქვია.